გამარჯობა, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ერთ-ერთ თუ ყველაზე არა გამორჩეულ არქიტექტურულ შედევრში, აქსის ტაუერში, რომელიც მდებარეობს ჭავჭავაძეზე. პრინციპში ყველა მიცით, რადგან ძალიან ბევრმა ადამიანმა მოგწერა, გადაგვეყო რამე ამ კომპლექსში და გვეთქვა რა ბენეფიტები აქვს აქ მაცხოვრებელ ადამიანს და რატო ღირს კვადრატული 5 და 6 და 7,000 დოლარი. კონკრეტულად ეს ბინა არის 45 კვადრატი და ჩვენ ახლა ვიმყოფებით 23 სართულზე. ამ ბინის ღირებულება 276,000 დოლარი და რა თქმა უნდა კვადრატულის ფასი რო დავითვალოთ, ავდივართ კოლოსალურ თანხაზე 6,100 დოლარზე, 6,133 დოლარზე. მაგრამ აქ ამ ფასს განაპირობებს ძალიან ბევრი რამ, რომელსაც ვიდეოს განმავლობაში ვიტყვით, მოგიყვებით, ვეცდებით რომ მაქსიმალურად ყველაფერი დაგათვალიერებინოთ. მაგრამ სანამ ამას დავიწყებთ, აუცილებლად ერთი წამი გამონახეთ, რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, დააწვეთ გამოწერის ღილაკს, დააკომენტარეთ და ჩვენ წავიდეთ და ერთად ნახოთ. ჩვენ ახლა ვართ 23 სართულზე, როგორც გითხარით, შეგიძლიათ სადარბაზოდ შეაფასოთ, ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სადარბაზოა, რაც რამე გვინახავს, არა მარტო ვიდეოებში, არამედ ჩემი თვალითაც. მუქი ფერია, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილი, მუქი ფერი ყოველთვის ასოცირდება უფრო ესეთ ღირებულებით ნაწილზე. აქეთ მხარეს გვაქვს, აქეთ ფლიგელში გვაქვს რამოდენიმე ბინა განაწილებული. ჩვენ ახლა მივდივართ აი აქეთ ბინაში, რომელიც ვთქვით, რომ აპარტამენტის ტიპის არის. აი ეს აპარტამენტის ტიპის ბინა ესეთ მარტივი მექანიზმია რა, ადამიანი მოდის, გასაღები დატოვებულია, კოდს აკრებს, შემოვა. თვითონ ბინა არის 45 კვადრატი, როგორც კი შემოდიხარ, ხელმარცხნივ არის სველი წერტილი, ამ სველ წერტილში შეგვიძლია შევიხედოთ და შევიდეთ. გემოვნებითაა ყველაფერი გადაწყვეტილი, ვერ ვიტყვი, რომ ძალიან ღირებული მასალებითაა. უბრალოდ რაც არის გაკეთებული მართლა მაღალი ხარისხია, ესეც იქიდან გამომდინარე, როდესაც ადამიანი აკეთებ აი ამ გათვლას, კომერციისთვის მიდიხარ, რა თქმა უნდა გააკეთო ძალიან მაღალი ხარისხის ყველაფერი, რადგან ცვეთა ძალიან მალე არ დაგეკისროს, როგორც მაგალითად აი ეს კარი, რომელიც საკმაოდ ღირებულია, ანუ თუ რამე ღირებული არის ამ ბინაში, ეს ორი კარია და შემოსასვლელის კარი სხვათა შორის თვითონ აქსის ტაუერმაც საკმაოდ ნორმალური დააყენა. აქეთ არის უკვე კორიდორული სისტემა, აქ შეგიძლია რაღაცეები დაკიდო, შეინახო, მოათავსო და მერე შემოვდივართ აი ესეთი კუთხის პატარა მისაღები სამზარეულოს გაერთიანებული ზონა. ვერ ვიტყვი რომ დიდია კი არა, პატარაა. ანუ ვერც ისე შევაფასებ რომ რაღაცნაირად ძალიან პატარაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმის კვალობაზე რომ 45 კვადრატში ძალიან დიდი შემოსასვლელის სივრცე, ანუ ჰოლის ნაწილი და კორიდორის ნაწილია საკმაოდ დიდი, გამოვიდა რომ ეს არის ესეთი პატარა მისაღების სივრცე, სადაც ვფიქრობ მაქსიმუმ 2 ადამიანი. ანუ პროცენტულად რო ავიღოთ, ჩემი აზრით, აქ ძირითად დატვირთულობა აქვს ერთ ადამიანს და მაქსიმუმ აი 60% რო ერთი ადამიანი ავიღოთ და 40% ავიღოთ 2 ადამიანი. აქვე არის, რა თქმა უნდა, საძინებლის ზონა. ჩვენ მერე საძინებლის ზონიდან რო გამოვალთ, აგიხსნით რეალურად რა ხდება, რატო ვიხდით ამდენ ფულს, როცა აქ ვაკეთებთ ინვესტიციას. აქ ნუ ესეთი პატარა საწოლ ნახევრიანი დავარქვათ ამ ლოგინს, რომელიც იცი რა არის საძინებელი, არის მყუდრო, კომფორტული, ლამაზი, თუმცა ცოტა მოუხერხებელია, რადგან თვითონ კოშკი არის რა, ესე ყველა სართული 2 გრადუსით განსხვავდება ზედა სართულისგან და ზუსტად მაგ ილუზიას ქმნის, თვითონ აქსის ტაუერის ორივე კოშკი, შავი და თეთრი, არის ერთმანეთის საპირისპიროდ. და თითქოს ერთმანეთის საპირისპიროს მოძრაობს, ზუსტად მაგას განაპირობებს ეგ 2 გრადუსიანი განსხვავება სართულებს შორის და აქაც უწევს ხოლმე ეს ხიმინჯებზე და თვითონ ეს ღერძი აქსის ტაუერს, რომელიც 30 მეტრზე ჩადის თვითონ საძირკველში და ჩვენ რო დავინტერესდით აი ამ მოცემულობით ხო ციფრებით, დაახლოებით 18 კილომეტრი რო გადააბა ეს ხიმინჯების რაოდენობა პერპენდიკულარულად რაც არის თქვა და რაც არის ვერტიკალურად, რო გადააბა დაახლოებით 18 კილომეტრს მიაღწევდა ზუსტად მაგიტო, არა მარტო მაგიტო, ერთ-ერთი ეგ კრიტერიუმია, რაც გამოარჩევს აი ამ კომპლექსს სხვებისგან.
თვითონ ამ ბინაზე რა შეიძლება ითქვას, რომ ერთ ადამიანზე და ორ ადამიანზე არის ყველაფერი. ანუ იდეაში შემოდიხარ, ეს ტიპის ბინები არ არის გათვლილი მუდმივ მაცხოვრებელზე. რა თქმა უნდა, შეგიძლია იცხოვრო, მაგრამ $6,000 კვადრატულში არ გადაიხდი უბრალოდ. ჩემი აზრით, შეიძლება ვიღაცამ გადაიხადოს. რომ აი აქ აქსის ტაუერში ცხოვრობდე იმის მიუხედავად, რომ ძალიან ბევრი მომსახურება აქვს. თქვათ, აგროჰაბია ქვედა სართულზე, ძალიან ბევრი მაღაზია, კონსიერჟია, ყავს დაცვა აქვს, მიწისქვეშ ქვეშა პარკინგი, ტრენაჟორები, აუზი, ღია აუზი, მე-7 სართულზე ძალიან დიდი პარკი, რომელსაც ვესწრებით რომ დაგათვალიერებინოთ და გაჩვენოთ, მაგრამ ძირითადად მიმართულება არის, როგორც ვახსენეთ, აპარტამენტის ტიპის. ეს ბინა დღეში ქირავდება $90 და თვითონ მესაკუთრესაც რო ველაპარაკეთ, მოკლედ საშუალოდ 3-4 კვირა ქირაობს რა ტიპი, ანუ ეს ადგილი არ არის, ეხლა ეს რო გავაღოთ და ვნახოთ. სიმართლე გითხრა მე ხო, ვფიქრობ, რომ იქითა ნაწილი ბევრად უფრო მაგარი ბინები იქნება, იმიტომ რომ ხედიც ბევრად უფრო მაგარი იქნება, ოღონდ არ ვიცი კვადრატულის ფასი რამდენით ძვირი იქნება. ანუ ეს თუ $6,000 იღებს, ისინი ალბათ რა უნდა ღირდეს, $7,000-8,000, ძირითადი ხედი გექნება იქით, თების მხარეს, ჭავჭავაძის მხარეს. ეხლა ჩვენ ვიყურებით რეალურად ვაკის და საბურთალოს ნაწილში რა, ანუ დიღომსაც უყურებთ, რა თქმა უნდა, ხედი ფანტასტიკურია, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ეხლა ეს მშენებლობაც აქვე დასრულდება და ამ ხედს არ გააფუჭებს. ერთადერთი მინუსი, რა თქმა უნდა, არის, რომ ეს საოფისე კომერციული კოშკის ნაწილი უყურებს ამ მხარეს და მით უმეტეს საღამოს როცა უკვე შუქებს ანთებს ხალხი, სასტუმროს ნაწილის მანდარი რა, ერთ-ერთი წამყვანი სასტუმროა განთავსებული, თავის სასტუმროსთან ერთად ძალიან ბევრი კომერციული და საოფისე სართულებია რა. აღარ დავაკონკრეტებ, ამას წინათ 1-2 სართული დაკეტეს. ყველამ კარგად ვიცით რატომაც. შენ იცი ვაკო? არა. ძალიან ცუდი ჩამორჩები ესე იგი მოვლენებს. რაც შეეხება თვითონ რამოდენიმე წუთი რო კიდე შევჩერდეთ, ანუ განვმარტოთ, საერთოდ ბიზნეს კუთხით, ну ესე ითვლის რა ძალიან ბევრი ადამიანი როცა ინვესტიციას აკეთებს, რომ 10 წელი არის მაქსიმუმი ისვა და რა ვადაშიც უნდა ამოიღო შენი ინვესტიცია და ну მაგ ლოგიკით დაახლოებით 32,000 რაღაც გამოდის, სრული 100%-ით რო დატვირთო, მაგრამ 100%-ით ვერ დატვირთავ კომერციული მიზნით როცა გაქვს. მე ვგულისხმობ აპარტამენტის ტიპის ბინას 100%-ით ვერ დატვირთავ რა, ანუ რა უნდა მოხდეს, რომ ვიღაცამ ყოველდღე გადაგიხადოს ის თანხა. საშუალოდ აქ მესაკუთრის განცხადებით Airbnb-ის და Booking-ის დატვირთვით დაახლოებით 90% ტვირთავო რა და ესეც იქიდან გამომდინარეა, რომ ეს ადგილი არ არის გათვლილი ტურისტებზე, ანუ ტურისტები აქ არ ჩამოდიან 3-4 დღით აქ არ ქირავენ ბინას და მე აქედან არ მიდიან, თქვათ, ისეთ ღირსშესანიშნავ ადგილებში, რომელიც ძირითადი ნაწილი მაინც აბანოთუბნის მხარეს, ძველი თბილისის მხარეს, იქ არის ბუმი. ეს ადგილი არის ძირითადად აი ფრილანსერები, რომლებსაც აქვთ საშუალება რომ ონლაინ იმუშაონ, ანუ სახლიდან გაუსვლელად იმუშაონ და მისცენ თავიანთ თავს იმის საშუალება, რომ მაგალითად სხვადასხვა ქვეყანაში იმოგზაურონ, იქიდან იმუშაონ, იქიდან გააკეთონ ვთქვათ ის საქმე, რომელ საქმესაც აკეთებენ და ეს ფუფუნების ამბავში გადაიხადონ 90, 100 თუ $150 იმისთვის, რომ ყველაფერი ქონდეს ყურის ძირში, მარტივად რო ავხსნა და აქ აქსის ტაუერის ყველაზე გამორჩეული ჩემი აზრით, რატომაც არის ეს კომპლექსი და ესეთივე კომპლექსი რამოდენიმე არის, ხო? იგივე King Davidi, იგივე Gardenia, იგივე, ну, არის რამოდენიმე კომპლექსი. ერთადერთი კიდე ყველაზე უპირატესობა ჩემი აზრით იმათ შორის რაც აქვს, რომ ეს არის ჭავჭავაძის გამზირზე. ჭავჭავაძის გამზირი არის ერთ-ერთი ყველაზე კარგად გაკეთებული თანამედროვე ქუჩა, რომელიც ქუჩაც ჩემი აზრით არ ჩამოუვარდება, ვთქვათ, მადრიდის, მილანის, აი ესეთი ევროპის ქალაქების ქუჩებს, აი ყველაფერია მოწყობილი, ადამიანების უმეტესობა ვინც აქ ჩამოდის, კომფორტულად გრძნობს თავს და აი ამით გამოირჩევა სხვა კომპლექსებისგან, ამას ისე ვამბობ, თქვენი აზრით საინტერესოა დააკომენტარეთ, ვის სად გიცხოვრიათ და აი ეს რო შევადაროთ ერთმანეთს რა. რაც შეეხება თვითონ ამ ბინას, ისე ვამბობ, რომ ეს არის ინვესტიციისთვის გათვლილი ბინა, თვითონ მესაკუთრებაც ამისთვის იყიდა. ერთადერთი წეგან ვაკომაც ახსენა, აი პლუსი რა აქვს, იცი? იმის მიუხედავად, რომ პატარაა, სხვა შორის მთლიან კომპლექსში არის ჩილერის სისტემა, ანუ
გაგრილება და გათბობა ხდება ზემოდან, ანუ რადიატორებს ვერ ნახავთ აქ. Ძალიანაც რო გინდოდეთ რაღაც თანამედროვე რადიატორით მეგობრისთვის თავის მოწონება ვერ მოაწონებს, სტანდარტულია იქ ჩართავ და აყენებ გრადუსს და პლუსის და მინუსიც მოდის. და სხვათა შორის პლუსიც ეგარიო, რომ იმის მიუხედავად, რომ ძალიან ბევრი ადამიანს გონია გათბობის, ანუ გაზით გათბობა რო ბევრად უფრო იაფიჯდება, ამ შემთხვევაში ეგრე არ არის, როდესაც გაქვს კარგი უпроსოდ ალუმინის კარფანჯარა ამ შემთხვევაში და კარგი თბოიზოლაცია ოთახებში იმაზე ნაკლები მომდისო, ვიდრე რეალურად სხვაგან როვადარეფო, იმაზე ნაკლები მომდის, ვიდრე რეალურად გაზის გათბობა ჯდებაო და ნუ აი ესეთ პატარა ბინებში და ეს ჩილერის სისტემა როცა გაქვს, პლუს კარგი ეს კარფანჯარა გაქვს ალუმინის და რა თქმა უნდა ეხა 23 სართულზე და ჯამში არის თუ სწორად მახსოვს 157 მეტრი და 53 სართული, ანუ 53 სართულიდან 4 სართული მიწის ქვეშაა და დანარჩენი სართულები არის მიწის ზემო და რა თქმა უნდა ეხა ამას ჩვეულებრივ მეტალპლასმას თეთრს არავინ არ ჩაგისვავდათ, ხო? ეს ყველაფერი გაიარა თვითონ სამშენებლო კომპანიამ, ანუ აქსისის და თანაინვესტირების ფონდის ერთობლივი პროექტია რა და ნუ ეხა თანაინვესტირების ფონდი კი იცით რაც არის და როგორც აკეთებს თავის აი ამ ინვესტიციებს, ხო? და რაც შეეხება იმ საკითხს, რომ ნუ წეგან ვახსენე რამოდენიმე კრიტერიუმი, რის მიხედვითაც ფასდება მდგრადობა, პლუს ამას რამოდენიმე წამყვან კომპანიასთან ერთად თანამშრომლობენ არქიტექტურულ ნაწილში, მაგრამ ძირითადი რაც მინდა ვახსენო, არის, რომ თითქმის 99% არის ქართული პროექტი რა, ანუ ქართველები იყვნენ ჩართულები არქიტექტურულ ნაწილში, ინჟინერულ ნაწილში, ინტერიერის ნაწილში და ასე შემდეგ, რაც არის ჩემი აზრით ძალიან დასაფასებელი. ამისთვისაც გვინდოდა რომ აქ მოვსულიყავით და თუ გვექნება საშუალება ჩვენ კომუნიკაცია გქონდა როგორც კი მოვედით მენეჯმენტთან რომ იქნება ეს ბენეფიტები გადაგვიღო და გვეჩვენებინა ჩვენი მაყურებლისთვის, ვინცაც აინტერესებს ინვესტიცია, ვისაც უბრალოდ აინტერესებს ერთ-ერთი გამორჩეული პროექტი არა მარტო თბილისში, საქართველოში, ზუსტად ამისთვის მოვედით და ეს ბინა უბრალოდ იყო ამის საშუალება, მადლობა ამ ბინის მესაკუთრეს რომ მოვედით და ბარემ ხო გეუბნებით რომ $276,000 თუ ვინმე გადაწყვეტ, შეგიძლიათ მოხვიდეთ, იყიდოთ და მეორე დღიდანვე დაიწყოთ თქვენი ბიუჯეტის გაკეთილშობილება. ასე რომ დაიბლოდეთ ჩვენ შემდეგ ვიდეოებს, ძალიან კარგი რაღაცები გვაქვს დაგეგმილი.